COVID-ი რომ დღევანდელი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა, ამაზე გარდაცვლილთა და ინფიცირებულთა მზარდი რაოდენობა ჩამოშლილი ეკონომიკა და ცხოვრების შეცვლილი რიტმი მეტყველებს. სხვა რომ არაფერი, პირბადე და დისტანციური ურთიერთობები გახდა ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი. Ვცხოვრობთ აკრძალვებით, შეზღუდვებით და ნაკლებ პროგნოზირებადია ხვალინდელი დღე. Თუმცა ეს ყველაფერი არ არის. Ზამთრის მოახლოებასთან ერთად გააქტიურებას იწყებს სეზონური ვირუსები. Როგორ უნდა დაიცვათ თავი ამის გარკვევას ნინია მესხიძე ცდილობდა. Sezonuri gripis virusi qovelcilivrad tsirkulirebs, rats adamianta gripit avadobas ganapirobebs. Chandatsvis msopli organizatsiis mier mozodebuli rekomendatsiebis mikhedvit. Profilaktikis sauketes sashualebat gripis satsinaavdego vaktsinatsia ituleba. Specialistis ganmartebit sakartveloshi registrirebuli vaktsinebis 3 da 4 komponentiania, romelis adamians qvelaze gavrtselebuli virusebis ganitsavs. Atsra ratkmaoda 100%-ianat aritsavs organizmis. Vers ertekim ergetut 100%-ian patsienti agar gaxteba abat, magram Atsra დაავადებისა და შესაძლო გართულებების ალბათობას მინიმუმამდე დაგვს. Არსებობს სამკომპონენტიანი და ოთხკომპონენტიანი ვაქცინები. Სამკომპონენტიანი ვაქცინები უკვე გვაქვს გამოცდილი და უკვე დიდი ხანი არსებობს ბაზარზე და კეთდება. Ამიტომ ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. Რეკომენდაციას უწევთ სამკომპონენტიან და ოთხკომპონენტიანსაც. Უბრალოდ უარი არ უნდა ვთქვათ სამკომპონენტიანსაც. Pediatrist თქმით, გრიპის ვირუსი ცვლილებებს მუდმივად განიცდის, რის გამოც ვაქცინაციის ჩატარება ყოველწლიურად უნდა მოხდეს. Ოჯახის ექიმი აცრის საუკეთესო პერიოდად ოქტომბერსა და ნოემბრის დასაწყისს ასახელებს. Რამდენად უსაფრთხოა გრიპის ვაქცინა? მზია ფევაძის თქმით, იგი ვერ გამოიწვევს დაავადებას, ვინაიდან წარმოადგენს ვირუსის ინაქტივირებულ სახეცვლილ ფორმას, რომელსაც მხოლოდ იმუნიტეტის გამომუშავება შეუძლია. Ამ უკანასკნელის ჩამოყალიბებას კი 2-3 კვირა სჭირდება. Სასურველია ვაქცინაცია 6 თვეს გადაცილებულ ყველა ადამიანს ჩაუტარდეს. Sezonuri virusebi am etapistvis ekimta dakvirvebit aghmochnda ro gavrtselebuli ar aris sharshandel tseltan shedarebit rats gaampirobebulia tsiritadat imit ro agar khteba uqo intensiuri mimosla kveqnebs shoris aseve pirbadis tarebis politizirebats rom khdeba ertgvarat da shesabamisat rotsa mimdinarobs propaganda distantsiuri socialuri distantsirebisa aman შედეგი გამოიღო ის, რომ აღარ არის უკვე იმ რაოდენობით, როგორც რო იყო ადრე. Რამდენად მზადაა აჭარის ჯანდაცვის სისტემა სეზონურ ვირუსებთან საბრძოლველად? საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის განმარტებით, რეგიონში 26,350 დოზა ვაქცინაა შემოტანილი, რომელთაგან 6,000 უკვე გაცემულია. რუსუდან შავიშვილის თქმით, წლის ბოლოსთვის კიდევ 27,000-მდე ვაქცინას ელოდებიან. ეხლა ჩვენ დაახლოებით 27,000 ვაქცინას ველოდებით აჭარაში და არის და თანდათანობით კიდეც მოდის, კიდეც ვანაწილებთ, კიდეც იხარჯება. შეიძლება ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ ჯგუფში ვერ მოხვდნენ, მაგრამ აქვს სურვილი, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია, მათ შეუძლიათ ისარგებლონ კომერციული ქსელით. კომერციულ ქსელშიც არის დაანონსებული, რომ საერთოდ საქართველოში შემოსულია 60-დან 70,000-მდე ვაქცინა, და მაგრამ უნდა მიიტანოს აუცილებლად პირველად ჯანდაცვაში და იქ უკვე აცრის კაბინეტში გაიკეთოს ეს ინექცია. Უფასო ვაქცინით სარგებლობა შეუძლიათ იმ პირებს, რომლებიც სახელმწიფო მაღალ რისკ ჯგუფებს მიაკუთვნა. Მათ სიაში არიან ორსულები, 18 წლამდე დიაბეტით დაავადებულნი, დიალეზზე მყოფი პირები, ბავშვთა სახლებისა და მოხუცთა თავშესაფრების ბინადარნი და მათი მომსახურე პერსონალი, C-ჰეპატიტით დაავადებული პირები, რომლებიც გადიან ჰეპატიტის საწინააღმდეგო მკურნალობის კურსს, HIV-ინფიცირებული პირები, ასევე სამედიცინო დაწესებულებაში მომუშავე პერსონალი, საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრების სამსახურების თანამშრომლები. Აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით, რისკ ჯგუფთა კატეგორიას წელს 2 მიმართულება დაემატა. უფასო ვაქცინაციით სარგებლობა 65 წელს გადაცილებული ის პირები შეძლებენ, რომელთაც აქვთ გულ-სისხლძარღვთა ქრონიკული ან ფილტვის ობსტრუქციულ ქრონიკული დაავადებები.